სახელითა მამისათა, დაძისათა და სულისა წმინდისათა, ჩვენთან არის ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელნო, მანო და დანო, მოხარულები ვართ, რომ დღეს აღვასრულეთ საღვთო ჟამის წირვა სოფელ შინდიში, წმინდა გიორგის ტაძარში, რომელიც მოქმედებს ამ ისტორიულ სოფელში და თქვენთან ერთად მოვისმინეთ სიტყვა წმინდა წერილისა. სიტყვანი, რომელიც უთხრა მაცხოვარმა ჩვენმა უფალმა იესო ქრისტემ, მასთან მისულ ახალგაზრდა კაცს, რომელმაც დაუსვა მას კითხვა: მოძღვარო სახიერო, რა უნდა ვქნა, რომ დავიმკვიდრო სასუფეველი ცათაო? ცათა სასუფეველი ქრისტეს მიერ საყვარელნო, მინდა გითხრათ, რომ ან ადგილი ნეტარებისა, სხვადასხვა გვარად უწოდებენ მას, მსოფლიოს ყველა რელიგიაში გახლავთ ასეთი მცნება. ადგილი, სადაც ადამიანთა სულმა უნდა დაივანოს, სადაც არიან დამკვიდრებულნი უზენაესი არსებანი, მთავარანგელოზნი და ანგელოზნი, წმინდანთა სულები და სადაც არის დავანებული შემოქმედი ყოველივესი. სხვადასხვა შინაარსით, სხვადასხვა სახით მსოფლიოს ყველა რელიგია ამაზე საუბრობს და ძალზე მარტივად ამბობს, რომ ადამიანი, რომელიც არ ეძიებს ღმერთს, ეს პირველი, და მეორე ადამიანი, რომელსაც აქვს მრავალი ცოდვა და ბოროტი სულისკვეთება და ბოროტი საქმეები, ეს ადამიანი ვერ დამკვიდრდება ამ წმინდა ადგილას. და ეს ცნება ებრაელთა ერშიც იყო და არის ცათა სასუფეველის სამოთხის მცნება და ეძიებს ამას ყველა მორწმუნე ადამიანი. ღმერთთანაც იმიტომ ურთიერთობს ადამიანი, რომ ხედავს ამ საბოლოო მიზანს, ცათა სასუფეველში დამკვიდრებას. ცათა სასუფეველში დამკვიდრება ხდება არა ჩვენი მოღვაწებით, არამედ ხდება რწმენით, ჭეშმარიტი სარწმუნოებით უპირველეს ყოვლისა, ჩვენი პატიოსანი ცხოვრებით, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ღვთის მოწყალება. ღვთის მოწყალება, იმიტომ რომ თუ ადამიანი ფიქრობს, რომ აი მე კარგ საქმეებს გავაკეთებ და ცათა სასუფეველში მოხვდები, ანუ მე დავიმსახურებ ცათა სასუფეველს, ასე არ არის. ღვთის მოწყალება უნდა უბოძოს ადამიანს ცათა სასუფეველი. ღვთის მოწყალება უნდა შეიყვანოს ადამიანი ცათა სასუფეველში. ჩვენი მონდომება მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია გამოხატული ღვთის ძიებაში, მაგრამ რაც არ უნდა მონდომება გამოხატოს ადამიანმა, რაც არ უნდა დიდად მოინდომოს, თუ ღმერთმა არინება, საერთოდ რომ როგორც იტყვიან, ციდან ვარსკვლავებს კრეფთესო, ადამიანი ვერ შევა ცათა სასუფეველში. ეს არის ღვთის განძი, რომელსაც უფალი უბოძებს ადამიანებს, რომელთაც სურთ მასთან ურთიერთობა, სურთ მასთან ყოფნა. და ვხედავთ, რომ ცათა სასუფეველში დამკვიდრებულან მართალნიც და დიდი ცოდვილნიც, რომელთაც დიდი სინანული გამოუხატავთ, მაგალითი დიდი სინანულისა მოუციათ ჩვენთვის და უფალს ამის გამო მათთვის უბოძებია ცათა სასუფეველი ისევ და ისევ
თავისი მოწყალებით. ღვთის მოწყალება არის ცათა სასופველოში დამკვიდრება. ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ ყველამ და საკუთარ საქმეებს არ უნდა მივაწეროთ ეს დიდი ჯილდო, დიდი განძი უფლისა. და ეს ახალგაზრდა მაწვილი ეკითხება უფალს, როგორ დავემკვიდროო მე ცათა სასופველიო და მაცხოვარი ეუბნება მას იმ ქმედებებს, ეუბნება იმ ცნებებს, რომელიც ყველა ებრაელმა იცის და მისი აღსრულება უკვე როგორც არის საწინდარი ცათა სასופველთან მიახლოებისა. და ეუბნება მაცხოვარი, რადგანაც ის იყო ებრაელი, ის არ ეუბნება რომ ჭეშმარიტი სარწმუნოება გჭირდება შენ, იმიტომ რომ ებრაელებს ჰქონდათ ცნება ერთი ღმერთისა, ჰქონდათ სწავლება ჭეშმარიტი ღვთისა. და ეუბნება არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, პატივეც მამასა და დედასა შენსაო. ამ ცნებებს ეუბნება უფალი ცათა სასופველის მოსაძიებლად. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, პატივეც დედასა, პატივეც მამასა და დედასა შენსა. აი ეს არის ის ქმედებები, რომელიც ადამიანმა უნდა განახორციელოს. განახორციელოს, რომ ჰქონდეს მოწყალება ღვთისა და ჰქონდეს მას მცირედად გამბედაობა, რომ ცათა სასופველოში შესვლა მოითხოვოს. ეტყვის ადამიანი ღვთის წინაშე წამდგარი, რომ უფალო მე ვიცავდი შენს ცნებებს, ცნებას ერთი ღმერთის, ჭეშმარიტი ღმერთის რწმენის ქონისა, ცნებას სარწმუნოებრივი სწავლებით ცხოვრებისა, ცნებას მამისა და დედის პატივისცემის, მათზე ზრუნვის, მათი სიყვარულის, ცნებას კაცის სიყვარულის, მოყვასის სიყვარულის, მისთვის ბოროტების არ მონდომების, არ შეძულების ადამიანისა, არა მტრობისა, ცნებას რომ სუფთად მეცხოვრა, დამეცვა ჩემი ქალწულება, დამეცვა ჩემი ოჯახის პატიოსნება, მისი სისუფთავე, დამეცვა არა მხოლოდ ხორცით, არამედ ჩემი გონებით და თუ რამე ბიწი შემოდიოდა მას ვებძოდი თავშეკავებით, ვებძოდი ახსარებით და წმინდა ზიარებით. ცნება რომ სხვისთვის ზიანი არ მიმეყანებინა, არ ყოფილიყავი ქურდი და მპარავი. და ეს ყმაწვილი შემდგომ პასუხობს, აი ძალიან საინტერესოა. ის ეუბნება რომ უფალოვო, ყოველივე ესო ჩემი სიყმაწვილიდან და დავიმარხეო. ანუ ბავშვობიდან ამას ყოველივეს აღვასრულებდი მეო. ანუ ეს ახალგაზრდა ყმაწვილი იყო ადამიანი, რომელსაც არ ქონდა არავის სიძულვილი, ბოროტება არ გაუკეთებია სხვა ადამიანისათვის, არ იყო შურიანი, კაცი არ მოუკლავს, არც მოუპარია, არც ქურდი ყოფილა, არ ყოფილა მოსიარულე მეძავებთან, არ ყოფილა მრუში, სუფთა იყო ის. ქონდა შენარჩუნებული თავისი ყმაწულკაცური უბიწევება. ის პატივსცემდა თავის მამას და დედას და შვილის ზრუნვასა და ერთგულებას გამოხატავდა მათ მიმართ.
ყოველივე ეს მე აღასრულებული მაქვს ჩემი ბავშვობიდან და კიდევ რა უნდა გავაკეთოო. ამას ეკითხება, ამ კითხვაშიც არის შეგრძნება, რომ ის რაც აკეთებს ეს მაწვილი კაცი, საინტერესოა, რომ ის რასაც აკეთებს, როგორ ცხოვრობს, ის არ ამბობს, რომ მე ვარ მართალი და პატიოსანი და წმინდა ადამიანი. ის გრძნობს, რომ არის რაღაცა ამაზე აღმატებული. რაღაცა აღმატებული, რომელიც ადამიანს აძლევს უფრო მეტ სიახლოვეს ღმერთთან, უფრო მეტ განათლებას, ღვთისაგან მიღებულ განათლებას. და მაცხოვარი პასუხობს მას, თუ გინდა რომ იყვე სრული, ანუ სრულყოფილი, თუ გსურს სრულყოფილება, მაშინ ყოველივე შენი რაც გაგაჩნია, მთელი შენი ქონება გაყიდე და ან დაურიგე გლახაკებს და ამის შემდეგ მოდი ჩემთან და შემომიდეგ მე, ანუ იყავი ჩემთან ერთად. აი ამ სიტყვებით საოცარ სწავლებას მიაწოდებს მაცხოვარი ამ ახალგაზრდა კაცს, რომ აი ყოველივე ამის მიუხედავად, რასაც აკეთებს ეს ახალგაზრდა ყმაწვილი კაცი, ამის იქით არის უკვე დასაწყისი სრულყოფილებისა. აი როგორ ეუბნება, თუ გინდა რომ იყვე სრულყოფილიო, აი ამ ცნებების იქით იწყება სრულყოფილება და აი ამ დასაწყის შეუდეგი შენო, იმიტომ რომ სრულყოფილება ღმერთში ისეთივე უსასრულოა, როგორც თავად ღმერთი. და ეძლევა ადამიანს და ეხსნება ადამიანს იმის მიხედვით, თუ რამდენად არის ადამიანი თავად მიმღები ამ სრულყოფილებისა. და დამწუხდა ეს ყმაწვილიო, დამწუხდა და წავიდაო. იმიტომ რომ დიდარი იყოო ძალიან და მაცხოვარი ამბობს, რომ უფრო იოლად შევიდეს აკლემის ძაფი, აკლემის ძაფს როდესაც საუბარია, ეს იყარე თქვა მოტანილი მაგალითი, ანუ აკლემის მატყლისაგან მიკეთდებოდა იმ დროს ძალზე გავრცელებული იყო აღმოსავლეთში, ახლაც აკლემის მატყლი ითვლება საუკეთესო საშუალებად, მისგან საუკეთესო საბნებს კერავენ, მოსასხამებს და იყო აკლემის ძაფი და ეს აკლემის ძაფი იყო საკმაოდ მსხვილი და როგორც აი ნემსის ყუნწშიო, აი ამ აკლემის ძაფს უჭირს გასვლა ისე უჭირს დიდარ სოცათა სასუფეველში შესვლაო. რაზე არის აქ ახლა საუბარი? ზოგიერთი შეიძლება ფიქრობს, რომ არის საუბარი დიდარ ადამიანზე და მათთვის ცათა სასუფეველი არის დახშულიო. ზოგადად დიდარისათვის. ასე არ არის ქრისტეს მიერ საყვარელი. წმინდა მამები ამბობენ, აი ნახეთ, აქ არის საოცარი მაგალითი, მაცხოვარი როგორ ეუბნება, რომ ამ დიდარს ყმაწვილს მანამდე გაყიდე შენი მონაგები, თუ გინდა სრული იყვე, დაურიგე გლახაკებს და მე შემომიდეგი. ეს რომ გაეკეთებინა მას, ეს მისი სიმდიდრე მას ექცეოდა უკვე სრულყოფილების საფუძველად, სრულყოფილებისკენ გადადგმულ პირველ და დიდ ნაბიჯად ექცეოდა მას, აი სიმდიდრე ასე გამოყენებული, ხო? და აი მან აი ამ შემოთავაზებაზე, ამ ნაბიჯზე თქვა უარი, ანუ ადამიანი, რომელსაც თავისი
გულის, სულისა და გონების მიჯაჭვულობა სიმდიდრეზე გააჩნია და არა ღმერთზე, აი ამ ადამიანისათვის არის, ამგვარი ადამიანებისათვის არის ცათა სასუფეველში შესვლა საძნელო. იმიტომ რომ ისინი ფიქრობენ, რომ თავიანთი სიმდიდრით ყველაფრის მოგვარება შეუძლიათ, ყველა პრობლემის გადაწყვეტა შეუძლიათ, როგორც საკუთარის, ისე სხვისიც, ყველა საქმის, თავისი ჯანმრთელობის თუ სხვა რამ საქმეებისა, ამას ყველაფრის გადაწყვეტა შეუძლია მათ სიმდიდრით. მაგრამ ეს ხომ ასე არ არის, ჩვენ ვიცით და ამის მაგალითს მაცხოვარი გვაძლევს, რომ შეიძლება შენ რაც არ უნდა თქვათ შეიძლება დედამიწაზე შენი სიმდიდრით მრავალი საქმე გადაწყვიტო, შეიძლება მიწიერი საქმე ყველა გადაწყვიტო შენ, მაგრამ ვერასოდეს შენი სიმდიდრით შენ ვერ შეაჩერებ სიკვდილს. ვერ შეაჩერებ, როცა მოვა ჟამი სიკვდილისა, შენ მას ვერ გაექცევი. და აი იქ უკვე შენი სიმდიდრე რაში გამოგადგება? ვის აჩვენებ, ვის შესთავაზებ? ანგელოს, თავარ ანგელოს, უფალს, ღვთისმშობელს, ვის შესთავაზებ? ვერავის ვერაფერს ვერ შესთავაზებ. მხოლოდ და მხოლოდ შენ სიკეთეს თუ აჩვენებ ვიღაცას და ეს სიმდიდრე სიკეთისათვის გამოყენებული ცათა სასუფეველის დასამკვიდრებლად გამოყენებული სიმდიდრე უკეთესი არ არის განა ვიდრე იმ სიმდიდრისა, რომლითაც შენ ფიქრობ, რომ ყველა ამ ქვეყნიურ საქმეს მოაგვარებ. და აი ასეთი არის მამათა და ეკლესიის სწავლება, რომ თუ ადამიანი თავის იმედებს მიაჯაჭვებს სიმდიდრეზე და მხოლოდ მისი იმედი ექნება, ასეთი ადამიანისათვის ძნელი იქნება ცათა სასუფეველში შესვლა. ხოლო თუ ადამიანი თავის სიმდიდრეს მოახმარს კეთილ საქმებს, საოცარი სიტყვები არის, ქართულ ენას გააჩნია ესეთი საოცარი სიტყვები, გაგახარე, გამახარეო. და თუ ამას ადამიანი შეძლებს, რომ გაახაროს სხვა, ის მიიღებს იმ მეორე ადამიანისაგან, მოყვასისაგან მიიღებს სიხარულს. შეიძლება უშუალოდ და კონკრეტულად იმ პიროვნებისაგან არა, მაგრამ აუცილებლად ამ ადამიანის გამო მიიღებს სიხარულს ღვთისაგან. ამიტომაც არის ნათქვამი, მადლი ჰქენი, ქვას დადევი, გაიარე წინ დაგხვდებაო. არც ერთი სიკეთე არ იკარგება. აუცილებლად ბელა წინ დაგხვდება. დაგხვდება ღვთის წინაშე წარდგომის ჟამს. დაგხვდება ყველაზე დიდი განსაცდელის ჟამს. დაგხვდება ჩვენ და დაგხვდება იმათ, ვისაც ჩვენ ლოცულობთ. ჩვენთვის საყვარელ ადამიანებს დაგხვდება. და მოციქული პეტრე მერე ეკითხება მაცხოვარს, რომ ჩვენო ვინცო დაუტევეთო ყოველივეო ამ ყმაწვილის წასვლის შემდგომ, ვინცო ყოველი დაუტევეთო, ჩვენო რა გვექნებაო ამის საფასურათო. თითქოს ის ეკითხება, რომ ჩვენ გვექნება ცათა სასუფეველიო, და მაცხოვარი მას ეუბნება, რომ ძნელად არისო ცათა სასუფეველი მოსაპოვებელიო. და მოციქული ეუბნება, რომ შეუძლებელი არისო ესო კაცისათვისო, მაგრამ იქვე პასუხობს მაცხოვარი, რომ შეუძლებელი არის კაცთაგან, მაგრამ შესაძლებელი არის ღვთისაგან.
აი ამიტომაც ჩვენ ქრისტეს მიერ საყვარელნო ჩვენი იმედი ღმერთს უნდა დავაყრდნოთ. ღვთისაგან უნდა იყოს ჩვენი იმედები და უპირველეს ყოვლისა ღვთის იმედით უნდა ცხოვრობდეთ. უპირველეს ყოვლისა ღვთის იმედით უნდა ვიწყებდეთ ყველა ჩვენ საქმიანობას და ღვთის იმედით უნდა ვასრულებდეთ და ღვთის იმედით უნდა მივისწრაფოდეთ ცათა სასუფეველის დასამკვიდრებლად. ღმერთმა ყველასში განამტკიცოს იმედი ღვთისა და ეს იმედი ღმერთმა ყველა მის ერთგულ და მის მაძიებელ ადამიანს აღუსრულოს. ღმერთმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელნო. ჩვენ ახლა როდესაც დასრულდება უკვე ჯვარზე მთხვევა, ჩვენ შეგვეძლება რომ ვისაუბროთ სხვადასხვა საკითხებზე. აქვე ტატად დია. იგი აქვე შორი ახლო არის ამისათვის გამზადებული ადგილი. დალოცვილი და გახარებული გავყოფოთ ღმერთმა. ჩვენთან არის ღმერთი.